ეს სამი პროდუქტი ჩემ სახლში ყოველთვის არის. პირველი არის რაიდიტი. ხისავეჯის მოვლისას ყველაზე ხშირად მას ვიყენებ. კარგად აშორებს მტვერს, ნათითურებს და სხვადასხვა ლაქას. ავეჯს სისუფთავესა და ბზინვარებას უბრუნებს და სასიამოვნო სურნელსაც ტოვებს. თან ანტისტატიკური ეფექტი აქვს, რაც ნიშნავს, რომ ზედაპირი უფრო დიდხანს რჩება სუფთა. შემდეგი ეს არის შტიხონიდი. ნაჭრი ზედაპირების გამწმენდი ქაფი, ხალიჩები, სკამები, დივნები თუ სხვადასხვა ტექსტილის ზედაპირი. სწორედ აქ ვიყენებ. ეფექტურად უმკლავდება ჩამჯდარ ჭუჭყს და ლაქებს, ახლებს ქსოვილს და უსიამოვნო სუნსსაც მაშინვე ანეიტრალებს. მოკლედ, შტიხონიდი ეს ისეთი საწმენდია, რომელიც აუცილებლად უნდა გვქონდეს სახლში. და ბოლოს, სუპერთყავი. ეს არის საშუალება, რომელსაც ვიყენებ ტყავისა და ტყავის შემცვლელი ნივთების მოსავლელად. იქნება ეს ქურთუკი, ფეხსაცმელი თუ სხვადასხვა აქსესუარები. წმენდს, აახლებს ზედაპირს, უნარჩუნებს სირბილეს და იცავს დაზიანებისგან. ყოველთვის ვამბობ, რომ სისუფთავე მხოლოდ გაწმენდა არ არის. მნიშვნელოვანია თითოეული ზედაპირისთვის შესაბამისი საშუალება გამოვიყენოთ. სწორედ ამიტომ ეს სამი პროდუქტი ჩემს სახლში ყოველთვის არის და ნამდვილად იმ საწმენდებს შორისაა, რომლებსაც ყველაზე ხშირად ვიყენებ. თითოეულს თავისი დანიშნულება აქვს და ყოველდღიურ სისუფთავეში ძალიან მეხმარება.